გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს. ვიდეო იქნება FC Mobile-ზე, რადგანაც ვიღებ და თქვენ არ აჭერთ ლაიქებს და ამ ბოლო დროს რაღაცა არ ვაქტიურობ და ეს საქმე იმისკენ მიიწევს, რომ წავიდე YouTube-იდან და თქვენ მეგობრებო გინდათ? გთხოვთ, ასე ავიდეთ და გავაგრძელებ ვიდეოების დადებას. FC Mobile-ის ვიდეოები ძალიან ხშირად დაიდება. და ძალიან ხშირად დაიდება და ამიტომაც ლაიქებს თუ მიაჭერთ, შევყვებით და დამიწერეთ რა თამაში გადავიღო შემდეგში. შედი აბა მალე. ერთი წუთით მეგობრებო დავაპაუზებ და შევალ. აი მეგობრებო დაგიბრუნდით. ცოტა ხნის შემდეგ. ხა ერთი წამით მეგობრებო შევა ეს მალე. პოპულარულმა არის და მართლა შენთან მეგობრობა მოინდა. ნარცისულალეა, მე და ის სამუდამოდ მეგობრები ვიქნებით. ასე არ არის ალისა? მაგრამ ლუზერებს ქვედა ბოლო ჯარში არ ვესაუბრები. რა თქვი, ახლავე მოგხედავ. დამშვიდი, მალე ქვედა ბოლოებს თავად დაგვიბრუნებენ. არა მგონია, მათ დიდი ხანია არ გამოუვათ, არ არიან ნიჩობები. აი მეგობრებო შევიდა. ბიჭებთან ურთიერთობა. ხო, ისინი მალე დაიბრუნებიან ბიჭებს ყურადღებით. ძალიან მალე დაგვიბრუნებენ ქვედა ბოლოებს და შენც მალე დაიბრუნებ შენს მეგობარს. ბიჭებო, უკან გაიქციეთ და ვივარჯიშოთ გაკვეთილს. შეიძლება ხმასთან ერთად? არა, ხმა მხოლოდ ხელს შეგვიშლით. ჩემთან შეყვარებულებს მარტო ვერ დავტოვებ. ჩემი შეყვარებულები იგულისხმენ მიჩხუბეთ რამდენი წრიდან მე და თქვენ გავხადით ერთ წამოვან. ბანჯიც კი წაყვა მათ. მოითმინე მეგობარო, ისინი დიდხანს ვერ გაძლებენ. და აი შევედით მეგობრებო. მოკლედ ასეთი რაღაცებია. და გავხსნით პაკს, რომელიც იქნება ძალიან ძვლიანი არ იქნება, ძალიან იაფასიანი იქნება. დიდი არა, აი 500-იანი გავხსნით ჯერ. აი ამას გავხსნით მეგობრებო. და ეს როგორ ღირს 100 ისა. და რა თქმა უნდა, ნუბი ფეხბურთელები. ხმები არ შემთმიოთ. აქ შევიდეთ და ეს ხმები არ შეიმჩნიოთ და გამოვასწოროთ მალე. ეს ქართული ხარდაწერა, ეს სხვა რაღაცეებზე იყო მეგობრებო. და მოდით გადავინაცვლოთ მატჩს. დავიწყებთ მატჩს და დაგიბრუნდით. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით და უი, კარგი გუნდია მეგობრებო, ძლივს კარგ მოთამაშეებს ვხვდებით თორე სულ ნუბებს რო ვხვდები, ეგ არ მიყვარს. თამაშები კი სამუდამოდ იჭერება. წარმომიდგენია, რაღაც ვიდეო თამაშებში გაგვთვალეს. წარმომიდგენია, ისინი ხო ბიჭები არიან. და ეს ხმები არ შეიმჩნიოთ. ჩემ დას აქვს და ვეტყვი რომ ჩაუწიროს. ჩაუწიე, კაი? ვერა. მეგობრებო, კარგი არა უშავს. აი ეს ჩვენი ახალი ფეხბურთელი თუნდა გაგვიყენოთ. უაი, დემბელე? კარგი გუნდი ყავს მეგობრებო, ემილიანო მარტინესი. რა. რაც ქვია, რომელიც ქვია? ლაუტარო მარტინესი. კარგი პასი, კარგად მივიწევთ წინ. პასი ვერ გაკეთდა. ზელინსკი. დააბრუნა, პასი დაუპასა. კვარა. ჯერჯერობით გვიფრეა და ჯარიმ აქ არ დანიშნა. და რო დანიშნა არ ვიცოდი, არ ვიცი ვისი იქნება. სარიე ემერია თუ არ ვცდები ეს ფეხბურთელი. სულ ცოტა. აი მეგობრებო, ამით უნდა გავიტანო. არა კაცო ეს და მოდით კვარაცხელია დავაყენოთ დაცვაში, იმიტომ რომ მინდა რომ კვარაცხელია იყოს დაცვაში. და ალბათ ეს დამსული იყო თამაშიდან და მოდი მომეცი ახლა ბუთი. ან თუ აკეთებ ვაფშე. ნუნუ მენდეში კარგი პასი, თუმცა კარგავენ ბურთს. სი დაუბრუნა, ისევ პასი ვერ გამოვა. ლაუტარო მარტინესი. თუმცა წინ მივიწევთ ისევ ჩვენ, კვარაცხელია არ არის? კარგი პასი, პასი არ გავუკეთე. დარტყმა, თუმცა ხელებში. კარგი პასი, შეიძლება ამით გავიტანოთ დარტყმა, შეიძლება და გავიტანეთ მეგობრებო მცველი. მცველით გავიტანეთ მეგობრებო, მცველით გავიტანეთ და 1-0. როდესაც მცველით გაიტანე. კვარას ადგილას დავაყენე და კვარა იქა. კვარა იმედი მაქვს კარგი მცველი იქნება. მომეცი ძმა. ზაკარია არა, ვინაა ძმა? ვისი ჩემი არაფრის გამო დანიშნა ჯარიმა. და დარტყმა, დარტყი ჩემი. მადლობა პასი. აი მეგობრებო, შეგახსენებთ რომ ჩაუყვეთ და გამოიწეროთ არხი. 27 გამომწერის და ავალთ 100 გამომწერზე. და ეს იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ თქვენ ხართ მაყურებლები, უყურებთ, ჩვენ ვდებთ, წვალობ და თქვენ აქა უყურებთ და არ ალაიქებთ. პასი ვერ გაკეთდა. რა, მოდი შევუსწრებთ. რამე ქენი კვარა. პასი. ზელინსკი, ზელინსკის პასი. ამ უნდა გაიტანოს. მიდი გაიტანე, მოატყუა ერთი მეორე შეჟინიო დარტყმა ძლივს კიდევ კაი მეგობრებო, გავიტანეთ. ამ ფეხბურთელით შერჟინიოთი გავიტანეთ, თუ არ ვცდები შერჟინიო ქვია. ნახე. ასეთებზე სულ ვიცი გოლი, ოღონდ ხანდახან მიბლოკავ, ხანდახან არა. და გადის ასე გოლები. და ძალიან მაგარ გუნდს მოვუგეთ, მოგებულია იმათ შეხედეთ, იმ წუთებზე არ ვიცი, მაგრამ ეს სხვა რაღაც მეგობრებო არ შემჩნიოთ კიდევ ერთხელ ხო არ შეიძლება მან. დუბლი, დუბლი ბიჭო. დუბლი ძმა. ვლაპარაკობ და ასე შემთხვევით ვიტან და ვიტან გოლებს. დუბლი ნახე. 1-1-ზე იყო, უკან მოსდევდა და 3-0 გავანადგურეთ მოკლედ მადრიდის რეალი. და ეს ჩინელი კომენტატორი თუ გერმანული თუ რუსული რაც არის, არ ვიცი, გაატრაკა საქმე. კაპუცინო, ასასინო, ესა ისაო, ბომბადილო, ნანა კუ ყველაფერი თქვა მოკლედ რა. დარტყმა შორიდან და. მცენარე იგერიებს. შორიდან დაარტყა, წაართვა 1 1 1 2 3 4 გოლი. არა, მაინც აიღო ბიჭო. ჩაწოდება დაარტყმა ვერ მოხერხდა. პენალტი? არა. რა არის ძმა, არაფერი არ იყო ჩემი და წყვილობრივი, ბიჭო, ყვითელი. მოდი აქ აი პასი მომეცი. ეხლა ვერ იმას მიცეს. ჩემი სად გაისროლა? სარი ემერი! სარი ემერი, კარგია. სარი ემერის დარტყმა და ხელებში. ორი წუთი დარჩა თამაშის დამთავრებამდე. და ოთხი წუთი. აბა ის როლე რა გახდა, რა მოხდა? კარგი პასი, დარტყმა შეიძლება დაარტყა! დიდი მანძილი ხდება ბურთი კარსა და დამთავრდა მეგობრებო. მოკლედ და აბა ნახვამდის.